იმართება იქ პეტერბურგში რაც იყო ერთ-ერთი ნათელი პერიოდი არის ჩემი ყოფნისა. ქართველი ძალოსნის მორიგი გამარჯვება ალაშატ ალახაძემ სოფლიოს თასზე მეტოქეებს დიდი უპირატესობის ძლია. იტალიაში მიმდინარე ძალოსანთა მსოფლიო თასზე ალაშატ ალახაძემ პირველი ადგილი დაიკავა. სულ ჯამში 470 კილოგრამი აიტაცა და საქართველოს ჰიმნის ააჟღერა. ნაკრებმა ტურნირზე 11 მედალი მოიპოვა. ალახაძემ 3 ოქრო, ანტონ პრესნოიმ 3 ოქრო, შოთა მიშველაძემ 3 ვერცხლი, გოგა ჩხეიძემ კი